Dimitri Shashkini, Aris Ahlokwe, ჩვენი გადაცემის სტუდიაში. Dima, ჩვენი ხაბა უსმინეთ, ასე თქვა, ერთი გუნდის წარმომადგენელს, ნაციონალური მოძრაობის, თქვენ ლევან ხაბაიშვილის მხარდაჭერი ხართ, ეს პოზიცია აშკარად გამოხატეთ და სწორედ აქედან გამომდინარე გეკითხებით, როგორ აფასებთ მიმდინარე საარჩევნო კამპანიას და მათ შორის იმ ბრალდებებს, რომელიც ამ გუნდის მიმართულებითაც ისმის, იმიტომ რომ როდესაც ვანო მერაბიშვილის ფარულ ჩანაწერების გავრცელების მიმართულებით ბრალდებები ისმის, მას კონკრეტული ადრესატები ყავს. Აქვს თუ არა ამას საფუძველი? Პირველ რიგში მე მინდა სამძიმარი გადაუხადო ბუბა კიკაბიძეს ოჯახს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც ბუბა უყვარდა. ეპოქა დასრულდა და ეპოქის ადამიანი წავიდა სამწუხაროდ და ყველას მინდა სამძიმარი გადაუხადო. Რა შეეხება თქვენ კითხვას, ორი მხარეა. Ანუ ამ თქვენ კითხვას აქვს ორი, ასე ვთქვათ, მხარე. Მხარე პირველი. Ძალიან მაგარია, რომ ნაციონალური მოძრაობა აჩვენებს მაგალითს, არა მარტო პარტიებს, სხვა პარტიებს, არამედ სახელმწიფოსაც, რომ არჩევნებით შეიძლება მოაგვარო ნებისმიერი პრობლემა. Შეიძლება პარტიული არჩევნები, თუმცა ჩვენ ვეუბნებით ქართულ ოცნებას, რომ ქვეყანაში კრიზისია და კრიზისი უნდა გადალახული იყოს ახალი არჩევნებით, ჩვენ ვაჩვენებთ მაგალითს, რომ კრიზისი შეიძლება იყოს გადალახული არჩევნებით და ეს ძალიან მაგარი არის და მე დარწმუნებული ვარ, რომ პარტია უფრო გაძლიერდება. Ხოდა შეიძლება მეორე კითხვას, რომ ნებისმიერ არჩევნებს ბუნებრივი ახასიათებს, შიდა პარტიულ არჩევნებსაც ახასიათებს დაპირისპირება, ახასიათებს ბრალდებები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ბრალდებები არ გავიდეს რაღაც გარკვეული ჩარჩოებიდან, იმიტომ რომ კიდევ ერთად მაინც უნდა ვიმუშაოთ, ჩვენ ერთი მოწინააღმდეგე გვყავს, ეს არის ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი და მაინც ოპოზიციურ ფრონტზე დარჩება ყველა ეს ადამიანი, რომელიც ახლა მონაწილეობს ამ შიდა პარტიულ არჩევნებში. Მე ვფიქრობ, ჩემი სუბიექტური აზრი არის, რომ აი ახლა უსმენდი ბაჩოდოლიძეს. ბაჩოდოლიძე სხვა სპიკერები, ვინც ახლა საუბრობენ ხომ ნიკა მელიას სახელით, უნდა გამოვიდნენ რაღაც კომპლექსებიდან და შეხედონ, ასე ვთქვათ, ფხიზელი თვალით რეალობას. რაც გულისხმობს ამ კომპლექსებში? Უნდათ, რომ ნაციონალური მოძრაობის ის წარმატება, რომელიც უკავშირდება მიხეილ სააკაშვილს, მიიღონ და თქვან, რომ ეს ჩვენია, ეს ჩვენი წარსულია, თუმცა უნდა, რომ გაწიონ ყველა ის ადამიანი, რომელიც მონაწილეობას იღებდა ამ წარმატებაში. მაგალითად, აჭარაში ლევან ვაშალომიძე. ახლა აჭარა უკავშირდება ბათუმის მშენებლობა, უკავშირდება ლევან ვაშალომიძეს. Საუბარი იმაზე, რომ ეს ბათუმის მშენებლობა მომწონს და აი ლევან ვაშალომიძე არ მომწონს და ის თურმე რა დგას ვიღაცის უკან, ეს არასწორია. ეს არის კომპლექსები. Ანუ კომპლექსებში ასევე გულისხმობ, როგორც ჩანს, თვითონ ვერაფერი ვერ შექმნეს ამ პერიოდში და ეხლა ებრძვიან იმ ადამიანებს, რომელიც კი 10 წლის წინ, მაგრამ მიაღწიეს დიდ შედეგს. Ეს იქნება პოლიციის რეფორმა, ეს იქნება ბათუმის მშენებლობა, ეს იქნება საქართველოში ახალი ქალაქების მშენებლობა, საერთოდ საქართველოს როგორც სახელმწიფოს შექმნა. ზუსტად ეს არის წინაპირობა, რომ მიხეილ სააკაშვილი პრიორიტეტი არ იყო ამ ორი წლის განმავლობაში. ერთი წლის განმავლობაში. მათი მხრიდან ამას აქვს გარკვეული საფუძველი ამ ტიპის მიდგომას, რომ აქ ჩრდილოვან გავლენებზე კეთება აქცენტი. სიმართლე გითხრათ, ვაშალომიძის შემთხვევაში რამდენი ჩრდილოვანი არ მისმის, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ვაშალომიძე იყრიდა კენჩს თავმჯდომარედ, შემდეგ გარკვეული პერიოდი უბრალოდ ფიზიკურად საქართველოში არ იყო, თუმცა თავად ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური აქტივობის სხვადასხვა ფაზაში ერთვებოდა და მონაწილეობდა. მაგრამ სხვა მიმართულებით ისმის, ასე ვთქვათ, ეს იქნება ვანო მერაბიშვილის სახელი, იქნება დავით გეზერაშვილის სახელი, ხო, ფორმას დამფუძნებელი შემთხვევაში. აი, ძველი თაობის ნაცმოძრაობა და ახალი თაობის ნაცმოძრაობა უპირისპირდება ერთმანეთს, თუ როგორ შეგვიძლია ეს დაახასიათოს? Არა, მე არ ვიტყვი, რომ ძველი და ახალი, იმიტომ რომ ლევან ხაბიშვილს ხარს უჭერს ახლა 50-ზე მეტი პარტიის რაიონული თავმჯდომარე. ის წერილი, რომელიც გამოქვეყნა ორი თვის წინ, იყო ხელმოწერილი პარტიის 50 თავმჯდომარის მიერ. აბსოლუტურ უმრავლესობას აკრებულოს წევრების ახალგაზრდა ადამიანებმა მოაწერეს ხელი, რომ პარტია კრიზისში აქვს, ჭირდება ახალი არჩევნები. აქ არ არის თაობების პრობლემა. აქ არის კონკრეტული ჯგუფის პრობლემა, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თვითონ ამ წლების განმავლობაში ვერ მიაღწია შედეგს. შეიძლება გადაიღალნენ უკვე,
Մեր միացիա շեդեքս դա ախլա ռատոմած իմիս նացլոտ ռոմ ելապարակոն ամուրջեվելս շեխնեն պրոգրամը գաուզիարոն ռաունդը գակետ ռատու արգակետ գակետ տաուրիցլիս գամալոբաշի դա ռասապիրեն ռո գակետոն ամիս նացլոտ ախլա ուրտխավեն ղվելաս վինց ռամեց արմատեվա կոնդա ռամես միացիա դա ռաղաց հետի ագուրի մայնս դադու ամ քուեխնիս շենեբլոբաշի դա ակարակ նիշնելոբա David Kezerashvili ikneba, Vano Merabishvili ikneba, ai magalitistvis Temur Janashia, qelasvis generali Janashia, qelasvis saqvareli adamiani chavida martvilshi, zustad 10 tsutshi heitis da botebis shemoseva da trollebis daiqro rogor, ai ra tsudi adamiani aris generali Janashia. Aratnishneloba Vano Merabishvili ikneba, David Kezerashvili, nebismere akhali adamiani, romans gamtsu rogor tsvacharashi Levana, rogor tsvacharashi Vashalomidze. Ես նիշն է ուսվատան դիմիտրի, ռոմ հաղացներ պարգլեպս գասուլի է մարդլաց, ես առարիս հաղացների կետլ սինդիսի էրի բրձողլա, ես առարիս հիրսեղուլի բրձողլա, իս պխարեց, ակետ համխարեց գիչի վիտ մաչորիս չանաց էրեպիս թեմազի արիս սերյոզուլի բրալ դեպա, ռոմ գավրծելուլի է խավեշուլիս ծվիտան։ Ձալին ծամծուխարորով բաչո դոլիձեմ ու արով եգրև է գամորից խա սուսիս ոնացիլի ոբա, պիրվել եմ միսի կոմենտար շիի խորես սուսիս կի արարի գակետապել։ Կետիլ սինդիսի էրի մետոդի, դա իս առարի չոյնի մետոդի։ Մի ուղ է թամիսը, գիվի բաչոդորլից եմ, գամորից խարոյս արի սուսիս նամուշավարի, դա դա աբրալա եգրև է լևան խաբեշվիլիս գում սամիս գանկացայութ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 յ Ձան դու դավիձավի չեմ իզլի է դավիղսեն ու մագրամ, է գարկոյվ ադի է գամբավի, ման մեր ամի արերով, մի ուղղատի մի սարով շայի դպարով, մելի ման գարձել է շայի զգմա, իս ամայքո պրովոկացի ես ուսման չահով ուգդոդա, աման չատալարով Հաչույախով չանացար է միս տեկնիկուրի սաշվալիվ ագակատեղ խոհարում ակարը։ Սիրա արից ու դիրո, ես ամբավիրո, չտեպա ես թեմա պարուլի չանացար է միս թեմարո, չտեպա ծուդի արա, դա մերե։ Պարուլի չանացար ես մուղ պագարգովոլի գագրձե� Հոմել թա մի մարդեպաշից, ուկո է նում էիչպի խոլոշի մտխոշի առավիսու արգաչենի էր, ոյս միսուխլեպիշի է մեկում է դեպիս նախոպի իղոմ, ագրամ պակտի առոյս ռաղաց սայրտո միտգում է բիզնած իլիարիս դեզորիենտացիա, հոմ լեմ ստղես խաբեշուլիս թամջդոմարևպաս ուջեր են խարս, ան գիյուրգի մումլածիս, ան սխոյապիս խոյակ անդիդատեպիս, հա արմոծ ունդատ, նիկա մելի ես թամջդոմարևպաշտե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 պ
ამაზე რა გვეთქვით ძიმა სანამ ლევან ხაბეშვილს რაც მე პირადად რაც მომწონს ისიც იმედი მაქვს და ვიცი რომ გააკეთებს ეს არის მოუტანს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ერთიანობა რაც სამწუხაროდ ვერ გააკეთა ნიკა მელიამ და ორწუთში აგიხსნით არსი პრობლემის მე It's true, I wish we should be tertiary to this government, but she did. Max Dantarebuli, Erevnul Republicuri Party, Comitetis Republicuri Party, Spart Scola. It will lecția ze glasovlidnen, nu rați arunda gaanke to parcene bluba și partieși. Arunda dazi ano și ni bazi sur electorati, dar arunda dazi ano și ni core electorati, dar sați americele bie zahin. Nica meliam chatola. Is rați partia sa axo, es halhi romelit, nu sați cemen, nu sați esurian, nu sați სამსახური არ აქვს 10 წლის განმავლობაში რომელმაც გაიარა უზარმაზარი წნეხი რაიონებში განსაკუთრებით ხო ჩემზე მე თქვენ კარგად იცით როგორც ჟურნალისტები რა მაგალითები არის ხო ცემა ესურიან და ასე შემდეგ ეს ხალხი რატომღაც მან ჩათვალო რომ იქ არის მისია ანუ ამ ხალხს არც ყურადღება არ ჭირდება ამ ხალხს არც
laparaki am făcut anarcii de ba. Rugur celva, tăvzdumă rexitus gândul băși raion șergăuides. Anu is halchi răgat constituțiit misia de icaris. Da da, itco răgat să parto coaliție bici șecnaze sau barecom. Parto coaliție zălian cărgea, da zălian magere, da zălian cîrde ba. Magram is halchi nicișnulovan e romilzăz dghechar. Într-o ormuznată partii, stăvși dumare rog, eu bine băru partii, e crezișie de modi, partiul e opisebi dahura. Tumca, mi-i mola parakebe bi, ați partu alianze ares. Zalien karge, zalien magari, mar, ești halhi. Am halh, mar, da, așa, ati celieru, să ne și mușe obzda, rugalati, ertiț amit. Esertiano Badairo, grupe bigau de partii, dar par deputate Madato. Și trebuie să spui rob, dar om, mi-citra, es mainz, armide sitrovi, mar, mar, garantirebuli, am ce vrei, imga gebitru, Mihail Sakașul, s-a actor, im hardam, ce vrei, am pizina, imon, și ulis categoriul, moțina, am de ge, am raudeno, biciu, în ședeg, smihce, politicul, adga, gucir deba, am tot gucir deba, pront, isca partoeba, mu cau și rebis, muzebna, dar am tot un pro, meti droda, energie, da, harja, parto coaliții, spșenul, lubas, romer, scoata șoris, misau, Tumsa acum unul de cuvânt, Buluhanepsi, îmi s-a zmuat lucrurile. Mi doar am coaliție, biroul nici nu e bine. Corect, mă uit. Dar ce am nevoie să mă obțin turci? Dar și am de exemplu, chiar dacă mi-am gândit arăba, vreau în vechi arnăcă. Dar uite, am văzut că n-ați mătrat oba pe coaliție, ușe te văzem pe zicuase. Nu, coaliție, am chiar și răzăit tot ce am făcut. Chiar unde am făcut? Chiar unde am făcut? Aseve, ca abas hidebi, sunt potențiuri partniuri reptane, opozituri vălze, pentru a mis gareșe. Și el bine, ați mă zdravă, am clau, mi o scargi și de opoziție și mă gram. Presu cu opozițiunile, vis problema nacleba de actualuri, cu ecana imiginazie, rodosat de existențialuri probleme, bine, o să vorbim. Levan Habeșvili are self-made în Adamian, Adamian, rămâne, tau, tu tot șecul. Acum, arăm, Heli, armochida, da, arda nici nerea asta, unde voze. Patarobidan, Ibrzus, Emistuis, Romia, Cios, concretul, Sedeg, Psihop, Aușov, Ahalgaz, Dobidan. Energia, când cuit, Aux, Talenditi. Da, Aux, Ori, Hedua. Unda, Rom, Irveli, Imușaos, Raionul Organizației, Ten, Nacmod, Robas, Rogaigos, Ra problema, Aux, Nacmod, Robis, Raionul Organizației, și Mitro, Eshal, Amhal, Sunda, Miuhedu, Tehla, Pirod, Rikši. Mitro, partiat, Jurnaliste biscuit hoze sadaris nac mozrob, pasuhi hoesaris, tu nac mozrob, rajonului organizației, bizlieri, araris, tu aris, mitove buli, bune briviaris, rom nac mozrob, esararis, randonimi adamiani, central europiș, espiruli, meore, rac argier, aravis araus, eciusco și aravin arahenem, si misiru aris, si tu scați, tkva, gageta. Anu aravis, podiștam, jargon, arga daugdia, politica și de mudmiva trasat ambos și masa câte trasat zălian cărgia. Politica și zălian mișnul doane dobis momentiro. Hal hendob. Kide et chomer. Cupe ma dat oves nats mozuroba. Parto cupe ma dat oves. Coechla trasat cem tu isare trasat mumulat ze oeba. Ro parte is central Europa și fizicuri garceve biho. Mai isare is catastrofa parte istuis politicuri parte istuis. Im moment și rândsat mumulat seriozul Nișnăluan rol s-a surleb de-am tălienat mozrăubași. Într-o, ești acția are cu s-a dat mumlaze tauși mă ucurăi tăn are cu. Mumlaze acte obiși care s-i da hați gama ir ceva. Ise parlamenti datoua. Ola zer tul moment e fșiți da, ola zer tul adgibă. Mamula șulma, ise parlamenti datoua, ro partii stauși doma rizgan, ar miu ighe tarana iri gan marte bara, rato datoua, s-a ieșut rake egma guacus. Igive nica obolat zi, zale insa interesul mă văzără unui ahal gazdă, romel ce ahal poliția apcioși, imi gupși, ico țar mă gândi. Ho, atikat zi, țarat gina nicam, nica meliam, da, Da, bă, domn Dimitri, ai aris axnat cu înimpridan rătăm moxte, să crăgătă, crăgătă cu ideea viitorului, barom, amas arăcete de nicamelia, ai amitom, crăgătă aset zgram de mi vida, meorem care parte este amitom, așcarda procesi. Ne-am tuliro nicamelia, da, ușa strategiul este tomaro, desat urat greba da, co parte israelul organizației. Și atunci mulți europeni ar ști. Es wicked, chem principi. Es misie, se tocat camunt stelo bizgamo, ce mi-a zrit? Camunt stelo bizgamo da. Arar se bobi sim halche, se numat miuti taros șet stoma. Da, mi-i cu ana situație, i cam de rodisat, urmă zdat, ma tavzdomarem, da, țara țarele, da, cuaro, partia crezișia.
ჩვენც ნიშნავდით ამარჩევნებსო და არაკეთილ სინდისიერად ერთი დღით ადრე დაგვასტრესო ხო ამას ამბობ და ახლა ბაჩა დოლიძე ესე არასწორად დაიწყო უკვე დასაწყისშივე არასწორი იყო ეს პროცესი ისინი ამბობენ სწორი პროცესიც რა არის ამე ძალიან ძინავდი ვარ და ძალიან არ მომწონს როდესაც ვიღაცა მეუბნება რაღაც პროცედურებზე რა სწორია და რა სწორია რაღაც ზოგ ადამიანს უყვარს რაღაც ჩარჩოების შექმნა რომელშიც ჩვენ უნდა ვიყოთ რა კონსტიტუციაში წერია რომ ეს სწორი არასწორია არა აქ საუბარი იმაზეა რომ თითქოს და იყო შეთანხმება და ხაბეშვილმა გარღვია შეგნებულად და დაასრო პროცესი და ჩემთვის მაგალითად სიტყვის თავისუფლება და ნების თავისუფლება ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის როგორც ფასეულობა. Მე ვთვლი რომ რადგან ამ ხალხს უნდა და ამ განცხადების გაკეთება ეს მნიშვნელოვანია და გააკეთეს ეს განცხადება. Ეს იქ სად ბრუნდებით რომ აი გამოდიან ზოგი პოლიტიკოსი გამოდის და აი ამ ადამიანმა არ უნდა ეს ადამიანი არ უნდა იყოს პოლიტიკაში. Მას არ აქვს უფლება რომ პოლიტიკაში იყოს. ვინ იქნება პოლიტიკაში? ვინ იქნება არჩეული? ეს წვეს მხოლოდ ამ მხოლოდ ხალხი. Ხალხის გარდა არავის არ აქვს უფლება რომ თქვას ვინ იქნება პოლიტიკაში და ვინ არ იქნება პოლიტიკაში. Არავის ამისი ამბიცია არ უნდა ქონდეს რომ გარნახოს. 12 საათი შესულა ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი გვყავს და აი ბოლო კითხვა და რას ელით? თქვენც ხადი ალბათ იტყვით რომ ველი ლევა ხაბეშვილის გამარჯვებას, მაგრამ რატომ გაგვდეს იმედი გვაინტერესებს რომ მოკლედ გითხრათ. Levan Khabeshvili's გამარჯვებას ველი, Levan Khabeshvili გამარჯვებს, იმის გამო გამარჯვებს რომ რაიონულ ორგანიზაციებში რა განწყობაც არის, ეს არის ძალიან რაიონულ ორგანიზაციებს ხშირად ახსენებთ აქ თბილისსა და რეგიონულ ორგანიზაციებს არის, მაგრამ თბილისსაც გულისხმობ. Ანუ მე გულისხმობ იმ ხალხს, რომელიც კიდე ერთხელ ბოლო 10 წლის განმავლობაში გაიარა ცემა, სროლა. Аж да ორქოთ მაგაზე ადგილობრივი პარტიული ორგანიზაცია. Ადგილობრივი პარტიული ჩვენთან რაიონული მაინც უფრო მუნიციპალური. საბურთალოს რაიონია. ეს საბურთალოს რაიონი ჩვენთვის კი. Ანუ ყველა იმ ადამიანს, რომელზეც დგას ნაციონალური მოძრაობა, განწყობიდან გამომდინარე, ვთვლი რომ ლევან ხაბეშვილი გამარჯვებს. ხალხი დაიღალა უმოქმედობით, ხალხი დაიღალა უყურადღებობით და ხალხი დაიღალა მიზანს რო ვერ ხედავს. რას მეუბნებიან იცით რო აი რაიონში რო ჩადიხარ ადამიანი გეუბნება რო აი მე რო ავიღო ცემენტის ტომარა 50 კილოგრამიანი, ავიღე თუ მეტყვი რომ აი გაიტანე 10 მეტრში და იქ დადეთ, გავაკეთებ, მაგრამ ნუ მეუბნებით რომ ავიღო და დავდგე. გასაგებია. ვერ გავძლებ. გასაგებია. მადლობა.